ბათუმი თაუერი ეგრეთ წოდებული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი გაიყიდა 77 მილიონი დოლარის ღირებულების ნაგებობა აუქციონის წესით 56 568 000 ლარად დღეს 17 საათზე პირობიანი აუქციონის წესით გასვლის და მასში მხოლოდ ერთი სუბიექტი მონაწილეობდა ბათუმი თაუერის ახალი მფლობელი შეფესე ბათუმი თაუერია რომლის დამფუძნებელი ბელიზში რეგისტრირებული კომპანია რედკოა აუქციონის პირობების მიხედვით ინვესტორი ვალდებული იქნება ხელშეკრულების გაფორმებიდან 3 წლის ვადაში შენობაში 4 ვარსკვლავიანი მინიმუმ 100 ნომერზე გათვლილი სასტუმრო კომპლექსი განათავსოს რისთვისაც 15 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. კომპანიის პროექტების მთავარი მენეჯერის მალხაზ კომელაურის განცხადებით ბათუმს დიდი ტურისტული პოტენციალი აქვს და პროექტი მომგებიანი იქნება. რედკო ბათუმში სასტუმროსა და რესტორან არტ ბულვარს ფლობს. გარდა ამისა კომპანიის საკუთრებაშია გუდაურსა და ბაკურიანში რამდენიმე სასტუმრო და საცხოვრებელი ობიექტი. ბათუმი თაუერის გასხვისებას დღესვე ბათუმის მერიც გამოეხმაურა. შეგახსენებთ საქართველოს ეკონომიკის სამინისტრომ შენობა საპრივატიზაციო ობიექტთა ნუსხაში 27 თებერვალს ბობოყვათის ყოფილ საპრეზიდენტო რეზიდენციასთან ერთად შეიტანა. ტექნოლოგიური უნივერსიტეტი იყო ეგრეთ წოდებული გადალილი აუქციონზე ეკონომიკის სამინისტროს მიერ. ღირებულება შეფასებული იყო 25 მილიონად და მგონი შედეგიც არის. ეს არის მორიგი საკმაოდ დიდი საინვესტიციო პროექტი, რომელიც შესაძლებლობითაც ქალაქ ბათუმში გეგმავთ რომ გავხსნათ მაღალი კლასის სასტუმრო და შემოვიყვანოთ საერთაშორისო ბრენდი. შერატონის გვერდზე არის ბუტიკი, სასტუმროები გვაქვს ჩვენ და რესტორანი ოლდ ბულვარი.